იბადე რატო გაიკეთე? არა, რაღაცა მაცივებს მამო და მეშინია რამე არ გადაგდო რა. შენ რა უნდა გადავდო? საით? საბურთალოს გამიყვანე რა. მთლიანად? დედამიწა. აი გიხუმრე ხო, გიხუმრე. რას ჭამ? აი ეს სანდომი ვაფლი. ძალიან გემრიელია, გინდა? არა შენ კიდე ჭამა გინდა, ჩემი რამ ხელა ხარ, ჩემი დედამიწა. ჩემი დედამიწა. ეს კაი მიცი კიდე წინა გინდა? პედლებს წვდები ისე? აუ ჩემო ძმაო, არ გინდა ეს ცინიკური ლაპარაკი. ახლა ისე რაც ნერვებზე ვარ აშლილი და ნუ გამაჭედიებ თქვა, გეუნები, ნუ გამაჭედიებ. გაჭედე, რა პრობლემაა? შენ რამდენი ძა უნდა მიტყვა, მაინც ვერაფერს ვერ გავიგებ. ახ ბიჭო. ავჩი არ დაგიმალავ და პირდაპირ გეტყვი ძმაო, რომ 3 წელი წესების გარეშე ჩხუბობდი. აბა წესებით შენ როგორ იჩხუბებდი? ნელ-ნელა მეკეტება და არ მინდა რომ შარი ევიკიდო ბიჭო, არა და მეკეტება უკვე ადამიანი ხო არ მეეცი მენაც. ეხა მივდივარ მევალესთან. წელი არ მინახია. მემალება რა და ისე არ გინდა რომ გამყვე? ცოტა მეშინია. გინდა ბიჭო, ხელი გადავწიოთ. კაი, კაი, გეხმარე ხო, გეხმარე. ჯიგარი კაცი ხარ, ჩაარტყი მოდი ძმაო, ჩაარტყი. აუ, წემის რა გაუძრა ჩემი დედამიწა. კაი ხო? სწრაფი ყოფილხარ. აუ, მაგრა გამისწორდა, წევედი საბურთალო.